Kurdoba tu mukara, utsnobma pirebma Melikishvilis kuchaze ertiani natsionaluri mozdraobis tsevri sakutari satsxorebeli sakhlis ezo daarbies. Irakli Tavarkhiladzis tkmit gushin gvian ghamit randomnime pirovnebam sheshinebisa da gaptkhilebis miznit ezoshi gatavsebuli sakupa tsxorebo nivtebi daazianes da arqis aluminis ch'urcheli moipares. Tavarkhiladze momxtars politikur ch'rilshi ganikhlavs da ganmartavs rom zaldobisken kriminalebs tavad premieri moutsodebs. Shemtkhovis adgili gushinve daatvali ერეს კრიმინალისტებმა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით საქმე აღძრულია 177 მუხლით, რაც ქურდობას ითვალისწინებს. შუა ღამეზე 4 არასრულწლოვანის თანდასწრებით ეზოში შემოვარდნენ დაუდგენელი პირები, რომელმაც ააწიოკეს საყოფაცხოვრებო ნიადები, მიანგრიეს ეზო, მიმდებარე ტერიტორია და ასევე კვალის აბნევის მიზნით მოიპარეს არაფრად არაღირებული ალუმინის ქვაბი. ეს მაძლევს საფუძვლიანიც იმისას, ეს არის ჩემი ბოლონდროილი აქტივობების გამოძახილი, ეს არის შურისძიება პოლიტიკურ ოპონენტზე, როგორც მემუქრებოდნენ დაწყებული მაღალჩინოსნები, ასევე რიგითი პარტიის აქტივისტები, რომ ჩვენ ენა გაგვეჩერებინა, აქტივობა შეგვეცირებინა, გავჩერებულიყავით როგორც პოლიტიკური პარტია და ეს იყო ზუსტად გამოძახილი იმ შურისძიებისა, რომელიც მათ ბოლო პერიოდში დაანონსეს.